ექსკლუზივი ტოპბროკერისგან. შესანიშნავი შანსი, იყიდება მოქმედი და მომგებიანი ავტოსერვისი ნატახტარში, გეზის ტერმინალის მიმდებარედ. თქვენ ხედავთ პარკინგს 50 და პლუს ავტომობილისთვის. სადგომი განთავსებულია ორივე მხარეს, რკინის ღობით დაცული და ელექტროჭიშკრით აღჭურვილი. უსაფრთხოება პლუს კომფორტი, ზუსტად ისე, როგორც უნდა იყოს. მარცხენა მხარეს შეგხვდებათ სამი პროფესიონალური ბოქსი დიტეილინგისთვის, განათება, კერხერი, ყველა საჭირო სისტემა. გაძლევთ საშუალებას მოემსახუროთ ერთდროულად რამდენიმე კლიენტს და შექმნათ პრემიუმ კლასის სერვისი. აქვე განთავსებულია მყუდრო და ფუნქციური ოფისი, ორი ოთახი, დიდი ფოიე კლიენტების მისაღებად და მენეჯერის კაბინეტი. სრული ავეჯი, ტექნიკა, გათბობა და კონდიციონირება. მზად ხარ დასაწყისისთვის იმავე დღეს. ეხლა მთავარ სივრცეს გადავხედოთ. აქვე აღვნიშნავ შეთავაზების პარამეტრებს. მიწის ნაკვეთი შეადგენს 3000 კვადრატულ მეტრს. ავტოსერვისის ფართი 1466 კვადრატულ მეტრს. ოფისი პლუს დიტეილინგი ჯამურად 194 კვადრატული მეტრი. ძირითად ზონაში შესვლისთანავე დაგხვდებათ სამალიარო ცეხი. მარცხნივ არის მოსამზადებელი ზონა, სრულად განათებული და აღჭურვილი საჭირო ტექნიკით სივრცე. საპრიალებერი აპარატები, მანქანის ნაწილების დასადგამები, მოკლედ ყველაფერი, რაც მანქანის შეღებვამდე აუცილებელია. მარჯვნივ ოთხი შესაღები კამერა გათბობითა და სავენტილაციო სისტემებით. ყველაფერი შექმნილია ხარისხზე ორიენტირებული სამუშაოსთვის. ამ ობიექტზე ფასი მხოლოდ 890,000 დოლარს შეადგენს. თან ეს იმის გათვალისწინებით, რომ მხოლოდ ტექნიკის ღირებულება 500,000 დოლარს აღემატება. ადგილმდებარეობა კი ობიექტს საინვესტიციოდ იდეალურს ხდის. კამერების შემდეგ მარჯვენა მხარეს გვაქვს საღებავების მოსამზადებელი ოთახი სპეციალური შემზავებელი აპარატით. მზად არის ნაწილების საწყობიც. სართულებად დაყოფილი, თაროებით ადვილად მისაწვდომი და ორგანიზებული სივრცეა. აქ შეგიძლიათ მოათავსოთ ავტომობილის ნებისმიერი ნაწილები. შეინახეთ, დაალაგეთ და მართეთ მარტივად. ეხლა გადავინაცვლოთ ბოლო სივრცეში. ეს არის ტექნიკური ცენტრი, ოცნების სივრცე მანქანებისთვის. შეგიძლიათ კლიენტისგან ჩაიბაროთ გაფუჭებული ავტომობილი, ხოლო გაატანოთ ახალის მდგომარეობაში. აქ დაგხვდებათ ორი ამწევი, სამი კაროლაინერის რობოტი, სრული ინსტრუმენტების ნაკრები. და რაც მთავარია, ამ სისტემებით მანქანის შეკეთება არ იწვევს საგარანტიო პირობების დარღვევას. მოყვანილია ყველა კომუნიკაცია, მაღალი წნევის გაზი, საკუთარი არტეზიული ჭა, 100 კილოვატის ელექტროენერგია. მომსახურე პერსონალისთვის არის გათვლილი საშხაპე და გასახდელი, მაქსიმალური ზრუნვით თანამშრომლებზე. ობიექტამდე მიდის ორი გზა, ცენტრალური ასფალტირებული, უკანა ფართე ბეტონის შესასვლელი. თუ ეძებთ მომგებიან, სტაბილურ და მზარდ ბიზნესს, ეს შანსი არ უნდა გაუშვათ ხელიდან. დაწერეთ პლუსი კომენტარებში და ჩვენი მენეჯერი დაგიკავშირდებათ.